დღეს იმ ნაწილში ზუსტად საუბარი, რაზეც იყო, ეს არის ეს ყველა ალქემიზე და მიგრაციაზე საუბარი. ამიტომ დღეს ახლიდან ჩავწერ მოდი ამ ნაწილს და გეტყვით, როგორ კეთდება მიგრაცია, ზოგადად ეს რა არის და როგორ ხდება კავში. მამისთვის პროლიქში, რაც ეს ნათქვამი მაქვს, აუცილებელია, რომ მიგრაციები და ეს ნაწილი ძირითადად რისთვის არის? ეს ნაწილი ძირითადად არის იმისთვის, რომ ვისწავლოთ მონაცემთა ბაზასთან კავში, იგივე connection. ეხა ეს ხერხს რაში გვიწყობს? ზოგადად მონაცემთა ბაზებზე რო ვისაუბრო ორი სიტყვით, მონაცემთა ბაზა არის ესეთი ტიპი, მონაცემთა ბაზა გვეხმარება, რომ მონაცემთა ბაზა გვეხმარება ძირითადად იმაში, რომ მონაცემები შევინახოთ, ანუ სადღაც კონკრეტულ სერვისზე გქონდეს მონაცემები შენახული. ამისთვის მონაცემთა ბაზებისთვის და ამისთვის არსებობს სპეციალური სხვადასხვა ტიპის მონაცემთა ბაზები, როგორც არის მაგალითად ორაკლის მონაცემთა ბაზა, არსებობს კიდევ MS SQL Microsoft-ის მონაცემთა ბაზა. ძირითადი ნაწილი SQL-ის დაფუძნებულია Simple Query Language-ზე, როგორც უკაცრავად. ესე იგი, simple query language და SQL query, ანუ SQL-ზე ძირითადად დაფუძნებული. SQL ძალიან მარტივი და ძალიან human readable-ია და SQL-ზე არის ყველა მონაცემთა ბაზა დაფუძნებული და მე ამ მონაცემებს დაბაზებს აქ თავისი ფიჩერი, რომელიც თვითონ დაამუშავოს შემდეგ. ჯერჯერობით ეს ფიჩერები არ გვინდა, მაგრამ ჩვენ გამოვიყენებთ ერთ-ერთი ყველაზე ახალი და ძალიან კარგი მონაცემთა ბაზა, რაც არის, ეს არის PostgreSQL. ხო, PostgreSQL-ის დაყენებისთვის რამდენიმენაირად შეიძლება. ერთ-ერთია, რომ პირდაპირ PostgreSQL-ის საიტზე შეხვიდეთ და აქედან დაუნლოდ გააკეთოთ, მაგრამ ამ ნაწილს მე არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ არ მიყვარს ყველაფერი, როცა მაგ კომპიუტერში ლოკალურად და რაღაცა. ასევე არსებობს მეორე Docker-ის გზით, მეც თქვენაც თვით, მაგრამ რა უშავს. მე გამოვიყენებ ისე ძალიან მარტივს გზას, რაც უკვე მომავალშიც გამოგადგებათ, ეს არის Heroku. Heroku არის როგორ გითხრათ, Heroku არის რისთვის არის Heroku? Heroku არის პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ შექმნათ თქვენი ვირტუალური სერვერი, ვირტუალური მანქანები. Ну, ძირითადად Heroku-ს შემთხვევაში ვირტუალური მანქანები არ გჭირდებათ, უბრალოდ ქნით პროექტს და ამ პროექტში about მერე რაღაცა თქვენს GitHub-ის რეპოზიტორიას, სადაც მერე ის ავტომატურად გიბრუნდებათ. Ну, ეს არის, როცა რაღაცა აპლიკაცია გაქვთ, მაგრამ ასევე Heroku-ს აქვს კიდევ ერთი ფიჩერი, რომელიც ქვია data-ს ნაწილია, აქ რო დააჭერთ, გადახვალთ, ეს არის data-ს ნაწილი. სადაც შეგიძლიათ აწიოთ უკვე თქვენი ეს PostgreSQL-ის მონაცემთა ბაზა. აქ ხა მე არაფერ, ანუ ერთი მონაცემთა ბაზა საწევის უფლება მაქვს, ისე როცა უფასო მაქვს. ამიტომ მე უკვე შექმნილი მაქვს. თქვენც აქ გამოგიჩნდებათ ახალი შექმნა და უბრალოდ ახალი შექმნის დროს აირჩიეთ PostgreSQL-ი და დაარქვით რაღაცა სახელი. და ეს შეგიქმნით PostgreSQL-ის მონაცემთა ბაზას. ეხა ეს მონაცემთა ბაზა რისთვის იქნება?
შემდეგ შეგვიძლია ფრონტ ანუ ჩვენი ლოკალური რაღაც აპლიკაციიდან, მე მაგალითად ამისთვის ვიყენებ Data Grips. JetBrains-ის პროდუქტია. არ ვიცი, ბევრი პროდუქტი შეგიძლიათ გამოიყენოთ მე ამ მონაცემთა ბაზასთან დასაკავშირებლად. რომ ნახოთ მაგალითად ჩემ შემთხვევაში აი ციგნები, ყველა ის ციგნი რომელიც გვაქვს, თქვათ ამ მონაცემთა ბაზაში და ასე შემდეგ. ეხლა მონაცემთა ბაზის არქიტექტურა როგორია? მონაცემთა ბაზა შედგება ერთი კონკრეტული, ანუ ეს თვითონ შეგიქმნით მონაცემთა ბაზასაც, რომელსაც მე ნახავთ setting-ებიდან, აი database credential-ები და როცა დააწყობთ credential-ებს შეგიძლიათ მე ნახოთ თქვენი credential-ები რაც არის. და თვითონ შეგიქმნით აი ბაზას, რომელიც არის დაგენერირებული ავტომატურად. Ну, ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ ბაზის სახელს. დიდ პროექტებში აქვს, მაგრამ მაინც იყოს. და შემდეგ შეგიქმნით არის სქემა. ამ სქემას ყურადღება არ მიაქციოთ და არის შეგიქმნით ცხრილი. ყველა მნიშვნელოვანი ფაქტორი მოცთა ბაზაში ეს არის ცხრილი. ანუ როგორც Excel-ში გვაქვს, აქაც მოცთა ბაზაში გვაქვს ცხრილების სტრუქტურა. და შეგვიძლია კონდეს ცხრილი, სადაც შევინახოთ მონაცემს. მაგალითად, მე მაგ ციგნების ცხრილი, სადაც რა მაგალითზეც ვაკეთებდი ციგნების აპლიკაცია, სადაც მაგ აუცილებლად კონკრეტული, ანუ ერთი ID, რომელიც არის აუცილებლად უნიკალური და არის primary key, primary key როგორ გიხსნათ მარტივად რა არის, ეს არის ანუ პირველად გასაღები, ესე იგი, რას ნიშნავს, რომ ყველა თითოეულ აი ამ წკრივს, თითოეულ აი ამ რასაც ვეძახით rows, ანუ წკრივს, უნდა ჰქონდეს თავისი უნიკალური ID. და ამაში გვეხმარება ის ID, რომელიც არის primary key და ხო, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავაკეთოთ find-ი ძალიან მარტივად, ანუ მოუძებნოთ მონაცემი კონკრეტული ID-ის მიხედვით. რაც შემდეგში ნახავთ, რისთვის დაგჭირდება ეს ვიდეოები უკვე ჩაწერილიყო. ხო, შემდეგი რაც არის, ეს არის, ну, ჩვენი სრულის და მიხედვით რა მონაცემები გვინდა რომ შევინახოთ შემდეგ უკვე. ესე იგი, ეს არის სახელი, ფასი, აღწერა და ციგნი იმის, რა ქვია, type of book, ანუ ციგნის ტიპი. მა ხო, ბევრნაირად, ბევრნაირი სხვა მონაცემთა ბაზის სტრუქტურა შეიძლება გქონდეს, ამასზე არ არის დიდი მნიშვნელობა და ხარ სასწაულ განსხვავება, მაგრამ ხო, მთავარია რომ სტრუქტურა გქონდეს გამართული, რაც აპლიკაციას ჭირდება და გქონდეს გარტივი. ხო, კონექშენი როგორც გითხარით, აქედან ხდება, მაგრამ ეხლა რაც ყველაზე საინტერესოა, რომ ხო, ყველაზე გამოყენებადი query რაც არის query-ებს ვეძახით, ანუ query ნიშნავს რაღაც მონაცემების წამოღება. მონაცემთა ბაზაში ეს არის select, თქვათ, pipkin ნიშნავს ყველაფერს from books, ხო? ეს გააკეთებს ისეთ რაღაცას, რომ აიღებს ყველა მონაცემს და გამოგვიტანს უბრალოდ, რა. მაგრამ შეგვიძლია გამოვატანოთ მხოლოდ ამხოლოდ, თქვათ, name-ები. მხოლოდ ამხოლოდ ცხრილის სვეტი გამოატანოთ, ანუ ცხრილის name-ების სახელების სვეტი, ანუ column-ი გამოატანოთ მარტო სახელებს. და ასე შემდეგ. არსებობს ასევე select pipkin from books და აქედან არის VR, ანუ სადაც ID უდრის 1-ს, თქვათ, და გამოგვიტანს ისეთ მონაცემს გამოგვიტანს, სადაც რომლის სვეტის ID-ც, აი რომლის სვეტის ID-ც უდრის 1-ს. ამ შემთხვევაში გამოიტანს Harry Potter ასე და რაღაცა რაღაც და good book. ხო, ძირითადი გამოყენება ეს არის, მაგრამ თქვენ ეს არ დაგჭირდებათ. SQL-თან შეხება, ჩვენ რასაც ვისწავლით, ეს არის ORM-ის ნაწილი, რომელსაც ქვია SQL Alchemy. უბრალოდ მოცთა ბაზა მაინც უნდა იცოდეთ რა არის და ORM-ი რაც არის, ეხა აგესტით. ORM-ი მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის შუამავალი ნაწილია ჩვენს პითონის კოდსა და მონაცემთა ბაზას შორის. ORM. ხო, object relation აი აქ არის გამოდება, mapping-ი არის. ეხა მარტივად რო ახსნა ეს object relation mapping-ი რა. აი, კაკრას პითონის კოდი არის.
ოკეი, ესე იგი ORM-ი, როგორც ხედავთ, ეს არის Python-ის კოდს. ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში Python-ის თორე სხვა ნაწილი ზარსობს ORM-ები. არ ვიცი. ძალიან ბევრგან ყველა პროგრამების ენაში. ჩვენ შემთხვევაში ეს რა არის? ესე იგი, ყურადღება მიაქციეთ Python objects. Python object-ები არის ეს კლასები, object-oriented programming-ი, მაგრამ რომელიც ჩვენ არ გვისწავლია, მაგრამ ну, а в შემთხვევაში ფიქრობ, რომ ას გვჭირდება, უბრალოდ ვიცოდეთ, რომ ეს არის ერთი ობიექტი Python-ის, რომელიც შეც ვახდენთ მთელი ჩვენი მონაცემთა ბაზის აღწერას, კონკრეტული მოდელის. ეხა გავიაროთ თითოეული რა. ჩვენ ამ შემთხვევაში რასაც ვიყენებთ კოდის წერის დროს, ამას ქვია MVC pattern. ეხა MVC pattern-ი რა? View controller, view model view controller. ეხლა ნახეთ ეს როგორ მუშაობს რა. MVC pattern. MVC pattern-ი არის ესეთი რაღაც. მე როცა მოდით თქვენ შეიძლება თვითონ აპლიკაციას დავსტარტო. Source bin activate. კი ბატონო და Flask run. და იყოს production-ის არა მუშაობს. ხო, აი ციგნების მაგალითზე წესით კარგად დაინახოთ. ხო. ციგნების მაგალითზე მაგალითად ეხლა შეგვიძლია დავინახოთ რა არის MVC pattern. MVC pattern-ი არის ესეთი რაღაც. ესე იგი, ჩვენ უნდა გავყოთ ორ ნაწილად სამი ძირითადი რაღაცა, ხო, MVC-ში. ეს არის მოდელი, view და controller-ი. ეხლა ეს ნაწილები რო დავყოთ. კონტროლერი და მოდელი არის ძირითადად ბექენდის ნაწილი. ანუ ჩვენ რასაც ბექში ვამუშავებთ და ვაკეთებთ, ანუ ძირითადად Python-ის კოდი. View არის ძირითადად ეს აი ეს მთელი ნაწილი, ანუ HTML, CSS, JavaScript და ეს ნაწილი, რაც გვირენდერდება. მაგრამ ჩვენ თუ მაგალითად გვინდა რომ ციგნები დავარენდეროთ, ხო, ყველა ეს ციგნი რაც მონაცემთა ბაზაში მაქვს, ამისთვის აუცილებლად ჭირდება კონტროლერი. კონტროლერისთვის ჭირდება, რომ აი ამ view-ს მიაწოდოს ეს ციგნების მასივი, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც მე ციკლით გადავავლით და დავარენდერებთ, ხო? ხო, view-ს აუცილებლად ხედავს user-ი, ანუ მომხმარებელი. მაგრამ ჩვენ როცა აი ამ გვერდს ვარეფრეშებთ, თუ გვაქვს რაღაცა კონკრეტული, ანუ თუ ვიძახებთ რაღაცა კონკრეტული ციგნების გამოძახებას, ანუ დაქვერო გინდა ყველა ციგნის. ამისთვის აუცილებლად მომხმარებელი, ანუ მე ამ შემთხვევაში user-ი, ვუგზავნი requests controllers. კონტროლერი ეხა flow რო წარმოიდგინოთ რა, გავუგზავნე request-ი, აი დარეფრეშდა და დამიბრუნდა ციგნების ის. ყველა დამიბრუნდა ყველა ციგნი მონაცემთა ბაზიდან, ხო? ეხა მარტივად რო წარმოიდგინოთ flow, რას აკეთებს კონტროლერი ამ შემთხვევაში? კონტროლერი აუცილებლად როცა მიმართვა არის ესეთი რომ წავამიღე, ანუ route-ი არის books-ი და code-ში გვიწერია, აი ეს code-შიც ნახავთ რომ books-ის დროს გვიწერია ესეთი რაღაცა, რომ books.query. ეხა ეს books-ი რა? books-ი ამ შემთხვევაში ეს არის მოდელი. აი ეს მოდელი ზუსტად. მოდელი ეხა რა? მოდელი არის მონაცემთა ბაზასთან ასოცირებული კლასი, ანუ როგორ ვთქვათ, ობიექტი. ანუ მოდელი ჩათვალოთ არის ეს, აი ერთი მთლიანი ცხრილი, რომელიც უბრალოდ ფრონტენდის მხარეს ამაქვს აღწერილი. ზუსტად აი ეს ჩვენი მოდელი, რომ აი ეს ბუქსების აი ეს ცხრილი, რომ მონაცემთა ბაზიდან ასე რომ ვთქვათ, ყოველ ჯერზე სელექტები ავწეროთ. თორე, ეხა ხო, ORM-ი რაში გვეხმარება, მაგაზე უნდა გადავიდე კიდევ. ანუ ჩვენ როცა გვაქვს ამ შემთხვევაში აქ მოდელი, მოდელი შეიძლება რამდენიმენაირი იყოს. ერთი შეიძლება იყოს, რომ მოდელის ტიპი გქონდეს და ORM-ით ვახდენდეთ კავშირს მონაცემთა ბაზასთან და Python-ის კოდთან შორის და კონტროლერს მე უბრუნდებოდეს შესაბამისად მონაცემები. მეორე არის, რომ native select-ებს წერდეთ და ისე უშვებდეთ query-ს front-დან. ესეც არსებობს. მაგრამ ჩვენ ვისწავლით ORM-ის
ტიპზე. ხო, ეხა რა შეიძლება აი აქ რა შეასრულა? ეს არის view. ჩვენ გავგზავნეთ, დავარეფრეშეთ, გავგზავნეთ კონტროლის request-ი, ანუ მოთხოვნა, რომ ყველა წიგნი მინდა, წავიდა იმან მოდელიდან წამოიღო ყველა წიგნი, ანუ ანცდობაშიდან წამოიღო ყველა წიგნი და დაუბრუნა view-ს ეს მონაცემები, გამან გადაარეფრეშა და დამიბრუნა. ხო, ესე მუშაობს მოდელი კონტროლერის პატენი, ანუ MVC. კონტროლერი ჩვენ უგზავნით request-ს კონტროლერს, კონტროლერი წავა და მოითხოვს ინფორმაციას მოდელიდან, ანუ დატას მოითხოვს, ეს უპასუხებს ინფორმაციას, ანუ დატას უპასუხებს კონტროლერს, მერე კონტროლერი ამ დატას, რაც იქნება ბაზიდან წამოსული, გაუგზავნის view-ს და view დაარენდერებს ამ დატას და response დაუბრუნებს კლიენტს. ესე არის მარტივად flow. ხო, ეხლა ORM-ი რაში გვეხმარება? ORM-ი მაშინ გვეხმარება, რომ ჩვენ დაუშვათ არ წეროთ რაღაცა select pipkey from books, თქვა, ხო? ამისთვის ORM-ისთვის ასევე რომ არ გავაკეთოთ, თქვა, ცხრილი create table რაღაცა, ესე იწერება, ეს კოშ ცხრილს გაკეთება. ზუსტად ამისთვის ჩვენ ვქნით models. ხო, ამ მოდელი რო შევქნათ ამისთვის რამდენიმე package-ი არის აუცილებლად საჭირო. ეს არის ძირითადად SQL Alchemy, აი Flask SQL Alchemy და ჩაულებრივ სტანდარტულად pip-ით ვაყენებთ. pip3 install SQL Alchemy, Flask SQL Alchemy. შემდეგი კიდე რაც დაგჭირდება ამისთვის, ეს არის Flask script-ი და Flask migrate. ხო, ამასაც სტანდარტულად pip-ით დააყენებთ. მე ხა ამ შემთხვევაში მაქ უბრალოდ VNV, ხო, ნუ ვინ ჩემთან VNV შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ეხა ნახეთ, ეს როგორ მუშაობს? ერთი აუცილებლად იმისთვის, რომ მოდელის ფაილი შევქნათ, ამ შემთხვევაში მე მოდელი UI-ში მაქვს პირდაპირ გატანილი ეს ფაილები, მაგ პირდაპირ API-ს დონეზე, ანუ პირდაპირ აქვე Bookstore-ში პირდაპირ ეგრევე შექმნით აქ მოდელ PY-ს. რომელიც იქნება ფაილი, Python-ის ფაილი, რომელიც დავანდლავს, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ ყველა მოდელს. ანუ ჩათვალეთ, რომ ეს იქნება IS, ანუ IS კლასი, რასაც ქვია ციგნი, რომელიც არის DB მოდელის, ანუ ხო, რომელსაც ჩაეწოდება DB მოდელი როგორც შვილობილ, არის IS ციგნების ცხრილი. ანუ ეს ჩვენი ORM-ი უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ რო კოდს დავწერთ Python-ში და Python-ის აი მაგალითად DB column რაღაცა Python-ის კოდს როცა წერთ, ეს ჩვენი migrate-ი, ანუ migration, ანუ ORM-ის ნაწილი, ORM-ისთვის აუცილებელი migration-ები გააკეთებს ესეთ რაღაცას, რომ წავა და წაიღებს ჩვენ აი ამ კოდს, აიღებს აი ამ კოდს, გადათარგმნის SQL-ის ტიპად და ანუ გაუშვებს მონაცემთა ბაზაში ამ კუერის. ანუ ამ შემთხვევაში ხე SQL-ი რას მოიაზრებს? რომ შემიქმენი რაღაცა წიგნების table-ი, რომლის სახელიც არის ხო books, თქვათ, როგორც აქ ქვია, books. რომელსაც აქ წერთ, ანუ აი ამ კლასის შიგნით table names როცა აქ წერთ, მე ვწერთ უკვე კლასის, ანუ ცხრილის თითოეულ columns, ანუ სვეტს. რა სვეტი არის და რა ტიპის არის ეს სვეტი, ხო? ამ სვეტში, ანუ მაგათაც სახელებში, სახელების ტიპი ეს არის varchar, ხო? ანუ ჩათვალეთ, ეს არის varchar-ის ტიპი, ანუ ტექსტური ინფორმაცია რო შევიტანოთ. ა მაგალითად ID-ში არის, მაგალითად price-ში არის, ეს არის თქვათ number-ის ტიპი, რომელშიც ხოლმე რიცხვები შეგვიძლია შევიტანოთ და ასე შემდეგ. ხო, ეს შეზღუდვები უნდა დავაწესოთ და უნდა ვიცოდე წინასწარ. აი აქ წერ ამ ყველაფერს, ხო, შემექმენი ID field-ი, რომელიც არის DB column-ი. ეხა DB საიდან მოდის? DB მოდის API-დან, სადაც უნდა დავბანდლოთ ჩვენი SQL Alchemy მთლიანად API. ეხა ესეთი package-ი არის Flask SQL Alchemy, რომელსაც დააყენებ, წაგიგითხარით, import-ს აკეთებ SQL Alchemy-ის მოდულის, რომელიც რაში გვეხმარება. ხო, აუცილებლად აქ უნდა გავწეროთ config-ები იმისთვის, რომ ხო,
იმისთვის რომ ჩვენმა კოდმა ასე რომ ვთქვათ იცოდეს რა არის database URL-ი, რომელზეც უნდა მოახდინოს მე migrate-ი და init-ი. ხო, აი ამ URL-ს გაძლევთ Heroku, აი აქ credential-ებში. და უბრალოდ აი ამ ორ ხაზს გაწერთ upconfig SQL track notification-ები, უბრალოდ ნუ დემაგისთვის არის false გაუწერთ და SQL database URI-ში გაუწერთ IAM URI-ს, რასაც მოგცემთ IaaS credential-ები. ხო, რომ ნახო credential-ები, ხო? აი URI არის ეს. ნუ აშ მე წავშლი. ანუ ეს URI არის ჩათვალეთ ძალიან secure, ძალიან უნდა დაიცვათ რა. და პირდაპირ კოდში ესე ჩასმაც არ შეიძლება. შეგიძლიათ მე ნახოთ და დაგგლოთ, ამას დროს აღარ დავკარგავ, როგორ ხდება. აი აქ შეგიძლია env ფაილი შექმნა და environment ფაილებში გაიტანო ეს შენი URL database-ის მოწყობას და ხო მოგიგვარდება მე ეს environment ფაილი აუცილებელია ხოლმე ლოკალურად გქონდეს და არატვირთო GitHub-ის რეპოზიტორიაზე, იმიტომ რომ არავინ არ ნახოს შენი მოწყობაზის URI როგორია. ხო, შემდეგი რაც არის, ეს არის რომ როცა upconfig-ს გავაწერეთ, დავწეროთ ესეთი ერთი ხაზი კოდი, რომელსაც ჰქვია DB უდრის SQL Alchemy და ჩვენი მთლიანი ფლასკის აპლიკაცია, რომელიც რას იძავს, რომ ჩვენი მთლიანი ფლასკის აპლიკაციას დაბანდავს, ასე რომ ვთქვათ, SQL Alchemy-ში რა. და მოგწევს მე აი მოდელი შექმნის საშუალებას. ხო, სწორედ აი აქედან მოდის ეს DB, from API, ანუ API-ს ფაილიდან შემოვიტანოთ DB. მე DB-ს გააჩნია რამდენიმე მეთოდი, რომელსაც ჰქვია ერთ-ერთი არის DB მოდელი და DB column. DB column-ს როცა დავწერთ, ეს ჩათვალეთ, რომ გვიქმნის აი ასეთ სვეტს ჩვენი მონაცემთა ბაზის და ცხრილის, ჩვენი ცხრილის უბრალოდ, რომლის სახელიც არის books-ი და უწერთ აქ უკვე შეზღუდვებს, ასე ვთქვათ, constraint-ებს თუ რა. პირველი შეზღუდვა ეს არის, რომ აუცილებლად ეს ID-ს ცხრილი უნდა იყოს integer-ი. და შემდეგ ეს არის primary key true. როდესაც primary key-ს უწერთ true-ს, ეს ნიშნავს, რომ ეს არის პირველად გასაღები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს auto increment-ი, ანუ ავტომატურად უნდა იზრდებოდეს, არ უნდა იყოს ნალის ტოლი და ხო, ავტომატურად იზრდებოდეს, რაც ნიშნავს, რომ ყოველ ახალ მონაცემზე უნდა პლუს 1 ემატებოდეს ID-ს, რომ რა თქმა უნდა უნიკალურობა შევინარჩუნოთ. შემდეგი რაც არის, ეს არის შემდეგი სვეტი, ეს არის სახელი, რომელიც აი ეს და უკეთებთ ესეთ რაღაცას, რომ შეზღუდოს, უკეთებთ, რომ რა თქმა უნდა ეს არის DB-ის column-ი, არის string-ი, pass-ი არის DB integer-ი, string-ი, string-ი და ასე შემდეგ. ხო, ამ მინიტის ჯდროებით ყურადღება არ მიაქციოთ, ეს არის დიდათ მე იმისთვის, რომ მარტივად მოახდინოს სერიალიზაცია, ანუ JSON დატის დასაბრუნებლად. Ну, თქვენ ეს ჯერ ხო, ეს ინიტი მნიშვნელოვანია ბოდიში, სერიალიზაციას არ მოახდინოთ ყურადღება. ეხა init-ში რა უნდა გავაკეთო? Init-ში აუცილებლად უნდა მივიღოთ თითოეული ამ self-ს ყურადღება არ მიაქციოთ, ჩვენ კლასები არ გვისწავლია, უბრალოდ ეს გაიზრდეთ. Init-ში აუცილებლად უნდა მივიღოთ data, ანუ ნახეთ, როცა ამას ვაკეთებთ, აი ამას აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ შემდეგში რა დატის მიღება მოუწევს. ამიტომ მე მაქვს სულ 4 ფილდი, ეს არის name-ი, price-ი. ხო, ID-ს ყურადღება არ მიაქციოთ, იმიტომ რომ ეს primary key-ა და ამასთან ჩვენ შეხება საერთოდ არ გვექნება. ეს არის name-ი, price-ი, description-ი და type of book-ი. და ინიციალიზაციას ვკეთებთ ამ კლასის თითოეულ ცვლადს, რომელსაც ჰქვია name udris names, უბრალოდ price udris price და description udris description-ს და type of book type of books. Всё, მეტი ჩვენ კლასების გამოყენება სხვაგან ვერსად ვერ ვნახავთ. ეს არის კონკრეტულ შემთხვევაში ერთი ცხრილი შექმნა, რომელსაც ჰქვია books. ხო, всё, ეს უბრალოდ ეს ნაწილი მორჩა, შეგიძლიათ ეს კოდი უბრალოდ გადაიტანოთ და ნახოთ და იმუშავებს. შემდეგი ნაწილი რაც არის, უნდა შევქმნათ უკვე მიგრაციისთვის. მიგრაციები ახლა რაში გამოიყენება? მიგრაციები ეს არის ზუსტად ის პროცესი, რომელსაც ქვია, რომ ჩვენი აი ეს Python-ის კოდი ORM-ის საშუალებით, ORM-ს გააჩნია მიგრაციის საშუალება, რომ გადავთავაზოთ SQL-ის statement-ად, ანუ SQL-ის კოდად და გაუშვათ მე მონაცემთა ბაზაში. ამ მონაცემთა ბაზაში მხოლოდ და მხოლოდ ეშვება მარტო SQL-ის statement-ები, ანუ SQL-ის კოდი.
სხვა არაფერი არ შევა პითონის კოდს მომცდებაში ვერ გავშვით. ზუსტად ამაში გვეხმარება ეს ORM-ი, ანუ მიგრაცია, რომ ჩვენი პითონის ობიექტი ავიღოთ, გადავთარგმნოთ როგორც SQL-ის statement-ი, ანუ ტრანსლაცია გავუკეთოთ და გავუშვათ მერე მონაცემთა ბაზაში. ამისთვის არსებობს manage.py ფაილი, რომელიც ასევე შევქმენ როგორც model.py, ესე შევქმენი და ვაკეთებ ესეთ რაღაცას. მაგ ორი package-ი, ეს არის Flask script-ი, საიდანაც შემოგ manager-ი და Flask migrate-ი, რომიდანაც შემოგ migrate-ი და migrate command-ი. ხო, ზუსტად ხა ესენი მეც არ ვიცი რა სასრულებენ, მაგრამ შემდეგი რაც არის, ეს არის რომ app ფაილიდან აუცილებლად უნდა შემოვიტანოთ app-ი თვითონ, აი ეს Flask-ის აპლიკაციის ცვლადი და აუცილებლად კიდე მონაცემთა ბაზა. და ეს migrate-ი დაბანდლავს მთელ ჩვენ apps და მონაცემთა ბაზას და თვითონ იზავს ყველაფერს. manager.py-ს მე თვითონ მოაქცევს და command-ს გავუკეთებს db-ში და migrate command-ი. ეხლა ნახე migrate-ს გააჩნია აი ეს ნაწილი მნიშვნელოვანი, ანუ მე რასაც გააკეთებს ეს manager-ი, ეს არის რომ როდესაც ჩვენ გამოვიძახებთ აი ამ manage.py ფაილს, აუცილებლად მოგცემს საშუალებას, რომ გადავცეთ რამდენიმე კომანდი, მიგრაციის კომანდები. ხო, აქ ეს მნიშვნელოვანია გავუწერეთ name and address main machine manager-ი აუცილებლად გაეშვას და ესეთ რაღაცას გააკეთებს ეს ნაწილი რა, რომ ჩვენ როცა გავუშვებთ Python 3 manage.py, აი აქ მომცემს საშუალებას, რომ კიდე გავდავცი ატრიბუტი. init. მაგალითად. ხო, ამისთვის აუცილებლად, რომ ეს ფაილები, ეს კომანდები კარგად დაიმახსოვროთ, ეს ნაწილი გაიაზრეთ კარგად და აი ეს ფაილი იქონიეთ ხოლმე. რა ვიცი, მე აინც მაქვს, რომ migrate და იმას დამახსოვრებული მაქვს როგორ კეთდება. სულ ძირითადად რაც დაგჭირდება, ეს არის სამი კომანდი, რომელსაც ქვია init. init ნიშნავს, რომ ვაკეთებთ ჩვენი ახალი კოდის, ანუ ჩვენი მოდელის ინიციალიზაციას, რომელიც აქ შემიქმნის აი აგერ migration-ს და ეს შემიქმნის თავის version-ს და თავის ფაილს, რომელსაც მე რა თქმა უნდა არ ვეხები. ეს თვითონ აკეთებს ამას ყველაფერს. აი აქ შემიქმნის migration-ს. ხო, ეხლა რაც ვთავარი, ნახეთ კომანდი იბანდლება DB-ს, ანუ Flask manage.py და init არ იმუშავებს. აუცილებლად მინდა ჯერ DB და მერე init. და ეს გამეკეთებს აი ესეთ migration-ის ფაილს. ეხლა მე რო გავაკეთო ეს migration ახალ, ეს დამეკარგება მერე, ანუ აქ რაც მონაცემებია და მაშინა წავშალო ეს და ახლა უნდა გავაკეთო, ამიტომ მოდი არ გავაკეთებ, ნუ უბრალოდ გავუშვით ეს კომანდები და დამჯერეთ რომ იმუშავოს. ყურადღება მიაქციეთ, რომ უბრალოდ აი ამ app config-ში SQL track notification არ არის დიდი პრობლემა, SQL database URL-ი იყოს კარგად გაწერილი. აი აქ. და ჯობია თუ ესეთ რაღაცას გავაკეთებთ, რომ export-ში აი ესეთი, ანუ environment ფაილებში აქ database URL-ის გაწერთ აქაც. და მიანიჭერთ აი ამ URL-ს. და всё, ეგ იქნება. წასეთ ყველაფერი იმუშავს, თუ რამე პრობლემა იქნება, მომწერთ. ხო, Python 3, ესე იგი manage.py, db და init, რომელიც ინიციალიზაციას მომწევს. აი აქ migration-ში. ეხა, რა შეიძლება ინიციალიზაციას უბრალოდ თავის მხრივ ლოკალურად გააკეთებს ინიციალიზაციას. და შემდეგი ყველაზე მნიშვნელოვანი კომანდი, ეს არის migrate. migrate-ი რას გააკეთებს, რომ migrate ესეთ რაღაცას გააკეთებს, რომ უკვე ჩვენ აი ამ migration-ს თავისი versioning-ით და ყველაფრით, რაც აქვს შეგნით, აიღებს და წავა უკვე და მონაცემთა ბაზას დაუკავშირდება თვითონ. შემიქმნის ცხრილს, სადაც მექნება ეს კონკრეტული კოლომები. და всё, უკვე მე ფაქტიურად ჩემი ORM-ი გამართული მაქვს. შემდეგი კომანდი რაც არის, ეს არის upgrade-ი. upgrade ნიშნავს, ანუ განახლება, ესე იგი ეს რას ნიშნავს, რომ უკვე მაქვს migration შექმნილი, მაგრამ უბრალოდ აი აქ მინდა, რომ type of book-ის კიდე ერთი ფილდი ჩავამატო, მაგალითად რომელსაც იქნება author-ი, ხო? და ესეც იქნება, თქვათ, column-ი და string. ანუ
ეს უკვე არის უკვე აპგრეიდის საქმე, რომელიც რას იზავს, რომ აიღებს ამ ახალ ვერსიას, ძველ ცხრილს წამიშლის აუცილებლად და ჩემი ქმნის უკვე აი ამ ტიპის ახალ ცხრილს. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ავტორს როცა გაუკეთებთ ინიციალიზაციას, აუცილებლად ასევე გაუკეთეთ აქაც ინიციალიზაციას, რომ ავტორ ატრიბუტი აქ კიდე ამას, რომელიცაც self.author უდრის ავტორს. ხო, აი ეს იმისთვის, რომ მოდელმა დაინახოს რა დატა ჩამოეწოდება, რა. აი ეს მონაცემები მოდელს აუცილებლად ჩამოეწოდება შექმნის დროს. ეხა აი ეს რაში გვჭირდება, დაგანახებთ ამას ყველაფერს შემდეგში. ეხა როცა უკვე მიგრაციამდე მივედით, ჩვენ ის გადაგვჩენია, რომ უბრალოდ ეს ჩვენი ბუქების მოდელი დავაიმპორტოთ. ხო, ეს პირდაპირ იმპორტირება გააკეთეთ. მე ამ შემთხვევაში მე აპში მაქვს პირდაპირ გაკეთებული, მაგრამ რა, მე შეგიძლიათ ეს აპის კოდი დაყოთ. ეხა ეს რაში გვეხმარება რა? უკვე ბუქზე გვაქვს რაღაცა კონკრეტული მეთოდები, რომელიც გვეხმარება, რომ ძალიან მარტივად გავაკეთოთ ქუერინგი. მაგალითად, ქუერინგი ასევე მუტაციები ანუ შექმნა და ეგეთ რაღაც. მაგალითად, როცა შევალთ ბუქის როუტზე, აგერ აქ რო ნახოთ, როცა შევალთ ბუქის როუტზე, ბოდიში გამიტიშია. ფასკრანი. ოღონდ ა ბოდიშით აქ ბუქის მოდელშიო ჩავამატე. ეგ ალბათ მაგის ბრალი იქნება. ბატონო, დიდი ალბათ ტოპით ამის ბრალი იქნება. კი, არის ბრალი. ხო, ნუ ნახეთ, ეს რატომ მოხდა, ეხა ეს ერორი რა. იმიტომ რომ აქ მე არ მქონდა რაღაც ავტორის კოლუმი, ასე რომ ვერ წამოიღო და მომცა ერორი, ანუ ავტორი საერთოდ არ მაქვს დაბაზაშიო და როგორ მოხდა კოლუმიო რა, ერორი იყო. ხო, ეხა ეს ORM-ი ის საშუალებას გვაძლევს, რომ ამ მაგალითად, აი ამ ბუქების მოდულიდან თუ გვინდა, რომ ყველაფერი წამოვიღოთ, ანუ ყველა ის row, თითოეული row წამოვიღოთ, გვაქვს ძალიან მარტივად select-ის მაგივრად, რომ აქ არ დამეწერა ესეთი რაღაცა, რომ თქვა query უდრის select pipkey from და ყოველჯერზე ესე არ მეწერა from books თქვა, ხო? ამისთვის უფრო გამარტივებული ვერსია მაქვს, რომელსაც ჰქვია books query all, ანუ ყველაფერი წამომიღე, შემინახე რაღაცა book slot-ში და მერე გადააწოდე views, რომელიც თქვენ უკვე იცით როგორ რენდერდება ჯინჯაში. კი ბატონო, ეს ნაწილი გავიარეთ. შემდეგი ნაწილი არის უკვე, რომ რაღაცა კონკრეტული მონაცემის შექმნა მინდა, ვთქვათ, ანუ მინდა რომ შექმნა ახალი სვეტი რა, ახალი წიგნი მინდა რომ შექმნა და დავუმატო მონაცემთა ბაზაში. ესეც ძალიან მარტივია, რომ აკეთებ ესეთ რაღაცას, რომ კონკრეტული წიგნი უდრის აი ამ ბუქის მოდულს, რომელიც აქ დავაიმპორტეთ და რომელიც აქაც დაგვეხმარა. აი ამ ბუქის მოდულს, ხო, ეს ანალოგიურად რომ გაგვეკეთებინა, აი ამ ბუქის მოდულს, რომელშიც ნეიმი, ანუ ნახეთ უკვე ნეიმი რა არის, აი ეს ინიტიში სადაც ჩავაწოდეთ, price-ი, იგივე აი ეს description და type of book-ი, ანუ ყველაფერი ჩამოეწოდება. უდრის ახალ წიგნს, რომელიც თავის თავში დაგვიბრუნებს შესაბამის მონაცემს აი ამ ცვლადში, ბუქში და გავაკეთებთ ესეთ რაღაცას, რომ დებს შენში დავამატოთ ეს წიგნი და მერე სეშენი დავაკომენტოთ. ხო, აქ არ შეგეშალოთ, ეს წიგნი არის მოდელი და ეს წიგნი არის უბრალოდ ცვლადი, ანუ ეს ბუქი პატარა წერია. და დბსეშენ კომიტი ნიშნავს უკვე რაღაცას, რომ ესეთ რაღაცას, რომ როცა რაღაცა ცვლილებას შევიტანთ მონაცემთა ბაზაში, ის უნდა დავაკომიტოთ, ანუ დავასეივოთ. ამას ნიშნავს ეს. და უბრალოდ მე success უბრუნებ. დანარჩენი, ხო, ეს try catch-ი, იმიტომ აქ რო რამე გაასხას რაღაცა try catch-ი, როცა ბაზასთან გვაქვს ურთიერთობა, ხო, ძირითადად ყოველთვის ჯობია, რომ try catch-ში ჩავსვათ კოდი, იმიტომ რომ შეიძლება ბაზაში ძალიან დაწოლილია, ან არასწორი URL-ი გვაქვს და შემთხვევითი აპლიკაცია ვარ დაგვიწვის მე. კი ბატონო, ხო, ეს მონაცემები მოდის field-დან, ეს უკვე ახსნილი მაქვს შემდეგ ლექციებში, ამას ყურადღება არ მიაქციოთ.
ეს მონაცემები მოდის უკვე შემდეგ ლექციებს გადახედეთ და იქ მოხსნილი ეს კარგად კონკრეტულად. ეს მონაცემები მოდის template-დან, ანუ აი adbook-ის template-ი მაქვს, სადაც მაქვს input-ები შესაბამისი name-ებით და როცა exchange-ზე ან post adbook-ზე ვაგზავნი post requests, აქედან request form-იდან ამ მომაქვს შესაბამისი სახელის მქონე მონაცემები, ან ფორმიდან ამოვაქვს ასე რა თქვა მონაცემები, რა და ძალიან მარტივად ხდება ეს ყველაფერი. და უბრალოდ სესიას ვაკომიტებ და ვсё, ციგნი, ახალი ციგნი დაემატება. აი მაგალითად ჩვენ შემთხვევაში, ხო, ეს მუშაობს კარგად. adbook-ი თქვა რაღაც ციგნი გვაქვს, რაღაცა არჩი dark matter-ი ათილარი რაღაც არ ვიცი რა ციგნი, აჰა, ცხოვრობი არ ვიცი. აჰ Facebook-ი ხო აქ შეიძლება. ხო, horror ციგნი არის, თქვათ, ფენტაზია, მაგრამ მაინც და submit ვაკეთებთ, ხო? ეს რო დაასაბმიტებს, მომცა success-ი, რომ ჩვენი ციგნი დაემატა და აქედან უბრალოდ შეგვიძლია გადავიდეთ მე book-ებზე და ნახოთ, რომ აგერ ციგნი დაემატა. ანუ ტხზე რაღაცა რაღაც ციგნი მაქვს, რაღაცა რაღაცა და dark matter-ი მაქვს, რომელიც ღირს ათილ შემდეგი კიდე ერთი ნაწილი, რაშიც გვეხმარება ჩვენი ძალიან მარტივად გვეხმარება ჩვენი ORM-ი, ეს არის უკვე ციგნის წაშლა. წაშლის დროს, აი ამ delete-ის ღილაკის დროს, რასაც ვაკეთებთ, ეს არის, რომ ჩვენ backend-ს, ანუ ჩვენ კოდს უგზავნით იმ ციგნის ID-ს, ანუ ციგნის ID არის IS, მაგალითად 4-იანს ან 1-იანს უგზავნით backend-ს იმ ციგნის ID-ს, რომელიც უნდა წავშალო. აი ეგ მიაქციეთ ყურადღება ახლა. ნახეთ delete-ს როცა დავაჭერ, აქ არის delete book-ი /1. ანუ მეუბნები რომ პირველი ციგნი წამიშალო. ნახეთ აქ რო დავაჭირო delete book-ი /7. მეუბნები რომ მეშვიდე ციგნი წავაშალოთ. ეხლა ნახეთ მონაცემებზე ეხლა არ გამიახლები, ამ არა ახალი ციგნი ხო დავამატე, წეგან 2 იყო. აი ეგ დავაჭერ, უბრალოდ დავარეფრეშებ. აი dark matter-ი ჩაემატა, რომლის ID-ც არის 7. ასევე რო შემიძლია ასევე ციგნის წაშლა. მაგალითად აი ეს ციგნი შემიძლია წავშალო. და delete იქნება delete book /4 delete books book /1. ეხლა რომ დავაჭერ delete-ს, წავა ეს მონაცემთა ბაზაში, დამირეფრეშებს და ახლიდან მომცემს ციგნებს. ეხლა რომ ნახოთ მონაცემთა ბაზა, განვანახლოთ ის ციგნი, კონკრეტული ციგნი აღარ მოქვს. ამის ფუნქციონალურ გაკეთებაში ასევე ORM ძალიან მარტივად გვეხმარება. ერთი რაც არის, რომ delete book-ი /1 ანი IS იღებს int book ID-ს და უკვე როცა book ID გვაქვს, ერთადერთი რაც დაგვრჩენია, ეს რა უნდა გავაკეთოთ, რომ აი ამ კონკრეტულ ID-ზე მდგომი ელემენტი მოძებნოთ, რომ ანუ წკრივი მოძებნოთ, რომელსაც საკეთებს filter by ფუნქცია book query filter by ან გაფილტრე ID-ს მიხედვით, რომლის ID-ც უდრის ჩვენ მიერ გადაწოდებულ აი აქედან რო ვაწვდით აი დაბლიდან აიქურეთ, რო ვაწვდით აი ამ ID-ს, ანუ თუ გადავაწვდი პირველს, ეს მომცემს აი ამ სვეტს. თუ გადავაწვდი 7-იანს, ეს მომცემს აი ამ სვეტს. და ასე შემდეგ. ხო, ესე try catch-ი რა თქმა უნდა, book ID-ს და შემდეგი ფუნქციაც აქვს, ეს არის delete. და всё. ყველაფერს აკეთებს და უბრალოდ სესია უნდა დავაკომიტო, ხო, იმისთვის, რომ შევინახო ფუნქცია. მე redirect უკეთებ უბრალოდ /books-ზე, ისევ რო ნუ დავაბრუნოს ციგნებს. და კიდე ერთი შემდეგი ნაწილი რაც არის, ეს არის უკვე ციგნის განახლება, update book-ი. ასე რომ ვთქვა რა. ამას როგორ ვაკეთებთ პირველ რიგში? აი ნახეთ, აქაც update-ის დროსაც /ში ნახე, update-ი ჩაეწოდება, ხო? ასევე არის ციგნის ნახვა. მოდი ჯერ ამაზე ვისაუბროთ რა, ანუ კონკრეტ დეტალურად ციგნის ნახვა. ციგნის ნახვა აკეთებს ესეთ რაღაცას, რომ აქაც ციგნის ნახვის დროსაც, book-ის დროსაც, აი აქ /1 მაგალითად, ხო? ჩაეწოდება შესაბამისი ID, მე ვქვერავთ თითოეულ ელემენტს, ანუ get404 და book ID-თ. ეს მომცემს მეშვიდე თუ იქნება აი ამ rows და როცა დავაჭერთ books, კონკრეტულად ამ ციგნს მაჩვენებს და არა სხვას, რომელიც. შემდეგი, ხო, ესეც ძალიან მარტივია მგონი და შემდეგი კიდე ერთი რაც არის, ეს უკვე განახლება. აი update-ის დროსაც იგივე ნაწილია. ქვერავ კონკრეტულ აი ამ ID-ზე, ანუ მომაკ კონკრეტულ ამ ID-ზე მდგომი ელემენტი.
რომლის მონაცემებსაც პროსტა ფილდში ინპუტ ფილდებში ჩავწერ დეფაულტ ველებად და აქ როცა უკვე ცვლილებას გავაკეთებ, მარტო ჰარის დავტოვებ თქვათ, აპდეიტს დავაჭერ, რომელიც წამოვა აი აქ აპდეიტ როუტზე, მომცემს ახალ მონაცემებს და აპდეიტს ცოტა დავაჭერთ, ნახეთ, აი განახლდა აქ ჰარი. ანუ ეს რას გააკეთებს, რომ წამოიღებს ახალ მონაცემებს ისე ინპუტ ფილდიდან, როგორც დამატების დროს, უბრალოდ ეს ჩვენ ხო ახალ წიგს არ ვამატებთ, კონკრეტულ რომელიღაცას ვანახლებთ. იმისთვის, რომ კონკრეტულ რომელიღაცა განვანახლოთ, აუცილებლად მჭირდება ID-ს ნაწილი, ანუ ID, რომ კონკრეტულად ის ერთი მონაცემი ვიპოვნო და შემდეგ განვანახლო. შესაბამისად, ID-ს ID-თ პოვლობ კონკრეტულად უკაცრავად ერთ წიგს და მე ამ წიგს აქვს update მეთოდი, რომელიც შეც ჩხილები და გადავცემ უკვე ფიგურულ ჩხილებს და გადავცემ უკვე ჩემ ახალ მონაცემებს. ხო, хорошо. მოგვარდება ეს პრობლემა და ამასაც რა თქმა უნდა session-ით ვაკომენტებ. ხო, ეს არის სულის ფუნქციონალი. აი ამ ნაწილს მე აქ შეგვიძლია კონფიგის ნაწილს და თუ visual-ში შეიძლება გაკაცვალოთ, მაგრამ თუ რა მომწერეთ, არ არის პრობლემა. ეს არის ძირითადად აი ამ კონფიგის ნაწილი, რომელიც კეთდება უკვე აქედან.